საკურაო წირვა და ქადაგება სამების საკათედრო ტაძარში ილია მეორე მსახვითო ლიტურგია ღვთაელ მთავრებთან ერთად ჩაატარა და საზოგადოებას ქადაგებით მიმართა. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია ღირსი იოანე მთაწმინდელის ხსენების დღეს აღნიშნავს პატრიარქმა წმინდანის 8 წელზე ისაუბრა. ასევე ილია მეორემ სოლიდარობის ფონდს მადლობა გადაუხადა, რომელიც ონკოლოგიური დაავადების მქონე ადამიანებს ეხმარება. საკურაო ქადაგებისას უწმინდესმა ლოცვის გაძლიერების თხოვნითაც მიმართა მრევლს. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი განსაცდელი ხდება ჩვენს წინაშე, ბევრი რამ კეთდება სასიკეთო, ონკოლოგიური ავადმყოფობით დამძიმებულ ბავშვებისათვის შეიქმნა სპეციალური ფონდი. მე მინდა მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომელთაც დაარსეს ეს ფონდი.